David Gaguas clinica și gamozeba îi trebuie să martel damcave pe ochi de atitul sesmir Abdulaevis gardețoale bispactit interesabil. Pacienți chirurgiului care va să ca isracoti din ramdeni medreși de așteptă. Achloble pe gardețoale bis mizezat aresteriluri sa medicino iară bis gamocane base da echime bis ucura trebuie basa sa heleban. Clinicii sa administrația bral de basuar cops. Tau iz detalii bine ahet chuns reportași. Ოცდაათი წლის ესმირა აბდულაევა სახლობლების საოპერაციო ბლოკში ექიმებთან შეხვედრას და მათგან პაციენტის გარდაცვალების მიზეზის გარკვევას ითხოვენ. არაფერი არ აქვს, იო, ენერსებს უკეთებს გადარჩება. აი, დღეს კიდევ მოვდები. Esmira Abdulaevas David Gaguas clinicaში საკეისრო კვეთა 19 ივლისს ჩაუტარდა შინის უკვე 22 ივლისს გაწერეს. სახში მისვლიდან ორ დღეში პაციენტი ოჯახმა ისევ კლინიკაში დააბრუნა. აღმოჩნდა რომ მას სეფსისი განუვითარდა. ახლობლები ფიქრობენ რომ ესმირა აბდულაევა საავადმყოფოდან დროზე ადრე გაწერეს და მომხდარში ექიმებს ადანაშაულებენ. მესამე დღეს გამოწერეს, ჯერ არ იყო შეხორცებული ნორმალურად. ხო და წამოყვანეთ სახში. სახში წამოყვანის დროს მეორე დღეს, მესამე დღეს სიცხეები აიწია. ცუდად იგრძნო თავი. გარდაცვლილის და ჩვენთან საუბარში ყვება რომ ესმირა აბდულაევა მეორე დღესვე ცუდად იგრძნო თავი, თუმცა მას ექიმებმა სიცოცხლისთვის საშიში ნიშნები ვერ დაუდგინეს. კუში რომ მოვიყვანეთ დაუდგეს წვეთოვანი, გაუხსნეს ჭრილობა, გასინჯეს და გახსილი ჭრილობით გაუშვეს სახლში. ხო და დღეს დილით რო ადგა ძალიან ცუდად იყო, ან ძალიან დაბალი წნევა ქონდა, მოვიყვანეთ აქ. გითხრეს რომ ყველაფერი კარგად არისო, ნერვიულობთო. კლინიკაში განმარტავენ რომ პაციენტ სეფსისის სახლში გაწერის შემდეგ განუვითარდა. ექიმების თქმით საავადმყოფოდან გაწერის დროს ესმირა აბდულაევა თავს კარგად გრძნობდა. ეს არის ურთულესი დიაგნოზი. Anaerobuli infekciisa, generalizebuli infekciisa, ეს არის anaerobuli sepsisi, რომელიც განვითარდა ამ პაციენტთან, როგორც ჩანს ჭრილობიდან, და დაიგეგმა საკეისრო საოპერაციო ოპერაცია. ოპერაციის მსვლელობის დროს პაციენტმა გააჩერა გული. Ოჯახის წევრები გამოძიების დაწყებას ითხოვენ წუხელვას ხედარი პროსექტურაში გადაასვენეს, სადაც გარდაცვლილს ექსპერტიზას ჩაუტარებენ. ღამითვე დაიწყო საგამოძიებო მოქმედებების, თუმცა სამართალდამცავებს ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. გთხოვთ, მივართეთ პრეს-ცენტრს. დიდი ბოდიში.